ტელეკომპანია იმედი საახალწლო ეთერისთვის იწყებს მზადებას წლის ბოლო და საახალწლო გადაცემაზე მუშაობენ ნანუკას შოუშის, როგორ ემზადებიან და რას ნახავს საახალწლოდ მაყურებელი ნანუკა ჟორჟოლიანთან, ამაზე ის თავად ისაუბრებს ეთერში. ნანუკა, საღამო მშვიდობის. გამიხსენები, მე ჩემ სტუდენტებთან ერთად ვაქარ. ფაქტობრივად დაიწყო საახალწლო გადაცემის მზადება. ეს გადაცემა გავა ამოვდგები მე თორე აქ ისეთი ამბავია, რომ მე მგონი ეთყობა ჩემ სტუდიას უკვე, რომ არის საახალწლო რეჟიმში. ჩვენ უკვე გვაქვს ნაძვისხებ, ბუხარიც დავანთეთ და დღევანდელი ჩემი გადაცემა არის ფაქტიურად მთელი გადაცემა დაეთმო სამზარეულოს, ანუ როგორ ემზადებიან საქართველოში, ესა თუ ის ადამიანები აკეთებენ თუ არა სახლში სხვადასხვა კერძეს. მოკლედ ჩვენც გადავედით საახალწლო რეჟიმზე. ეს გადაცემა გავა ეთერში 23 დეკემბერს, ძალიან ახლოს ახალ წელთან. მე მინდა შეგახლავებით ჩემი სტუდია. ლაშა, მოგწონს? მომწონს. და ჩემი სტუდიისგან განსხვავებით შენ თარა საახალწლო განწყობა? აი, ესე ძალიან კარგია. გადმოდი ჩვენთან და გაგვა გაგატან თოვლის ბაბუები. გოზინაყი თუ გაქვს საუცილებლად გესტუმრები? გოზინაყიც მაქვს, სხვათა შორის, რომელიც იმედი სპორტულმა კორესპონდენტმა გააკეთა. ძალიან საინტერესოა. და მე მინდა გითხრა, რომ დღეს ასევე დავარიგეთ ძალიან ბევრი საჩუქრები და გავათამაშეთ პრიზი, რომელიც მოიგო ერთ-ერთმა სტუდენტმა. ანუ უკვე ფაქტიურად ვარ. ფაქტიურად საახალწლო გადაცემამ საახალწლო სტუდიაში უკვე იწერება და ამჯერად ალბათ თქვენ ხედავთ ჩემი გადაცემის მესამე ნაწილის სტუმარს. უხედავთ? ფაქტიურად ჩემი გადაცემის ჩატარა უახლოვდება დასასრულს. ამ გადაცემას მაყურებელი საახალწლო წინა საახალწლო ერთ-ერთ გადაცემას ნახავს. ნანუკა, საინტერესო სტუმარი ყავს ძალიან სტუდიაში და ბატონმა კახამ თუ მოამზადა რამე? არა, ბატონიკა ხა ამ შემთხვევაში არის დეგუსტატორი, რომელსაც გავასინჯოთ. დააგემონებს მხოლოდ. დააგემონებს და ასევე ვისაუბრებ საინტერესო თემებზე და მინდა გითხრათ, ძალიან ბევრი საინტერესო სტუმარი გვყავდა დღეს ეთერში, თუმცა ეს არის ძალიან მოკლე ანონსი იმისა, რასაც შემოგთავაზებთ 23-ში, 30 დეკემბერს კი უკვე 4 შაბათს, ახალი წლის წინა დღეს გრანდიოზული შოუ გელოდებათ ამ ეთერში. ძალიან ბევრი ფეერვერკით, ძალიან ბევრი მუსიკალური ნომრით, სიმღერით, სურპრიზით და ასე შემდეგ, თუმცა სურპრიზები ამ გადაცემაში არის, ამიტომ გულწრფელია. ასე რომ ველოდებით ჩვენს ეთერში, მაგისტრო ნანუკა ჟორჟოლიანი პირდაპირი ჩართვა მისი სტუდიიდან, თქვენ ამ ყველაფერს, რაც თავად დაანონსა ნანუკამ, ნახავთ უკვე საახალწლო გადაცემაში.